დღეს ვიღებთ საცდელ ბლოგს. თურქეთში რომ მივდივართ, იქ უნდა გამოვიდეს ძალიან კაი ბლოგი. ამიტომ დღეს ვიღებთ მუხაწყაროს ვლოგს. ნახოთ რა იქნება. და არ დაგავიწყდეთ. გამოიწერეთ არხი. გამოიწერეთ. უნდა გავუაროთ ბებიას და მივდივართ მუხაწყაროში. ე ბებო. ბებო, უნდა გადაგიღო. მომე. კაი, მამე, კაცო აქ. მიესალმე კამერას. წავედით ბა? მედი, წადით. წადით, წადით. ჩემზე უნდა იმუშაო? არა, ყველაზე, მაგრამ იდეაში ჰა, დაიჭირე, მე გადამიღე თუ კაია. რა გინდა? ბიჭო, მარტო მზივარ აქ და არ მეხმარ. მერე გადადე, ვერ გადმახვიდოდი შენი. გუგუ, რა არ მჯერა რომ ეხა ფეხებზე რაღაცა გიდევს და ეგეთი შეუძლებელი იყო რომ შენ გამოძრავებული იყავი. ხო, აი მე რამეს ვიზამდი. წა გადმო ეხა არა უშა. რა უჭი? ანა, გადამიღე როგორ ვაყენე, მართლა კი არ გიღადავ. ვინმეს პრობლემა აქვს YouTube-ში რო გამოჩნდეს? YouTube-ში და სოფა მაძღავს მაგიდები როგორ დადი. მარო, ლამაზი გოგო ხარ. რა სორი პირიქით? რაღაც ქალურზე ლაპარაკობდით. კი, თმის დახვევაზე და პროცედურა როგორ უნდა გაიკეთო და ასე შემდეგ. კაცი რო თმას უვლის, ის არ არის იქი? დავით მოკიდე ხე. გააჩნია მოვლას. შავი ლენტა? რას ნიშნავს? მართლა? ხო, ჩვენი სახლები არ გვინდა რომ გამოჩნდეს. ამ კადრზე მე და თეკლეს დაგვადო შავი. ან ის ხმა შეგვიცვანენ, დაგვიბოხა. ეგ უფრო რეალურია. რომ ვერავინ ვერ გვიცვას. დავით ამ ჩხუბი ჩავნიშნეთ, არ იცი? ვისთან? ერთმანეთს. მე უარზე ვარ, აღარ მინდა. ლაივი იქნება, შეგიძლია სახლიდანაც უყურო. არ მინდა სახლიდან. დაქირავებული გაქვთ რამე თუ აქ? ჰა? რამე ადგილი არის? რინგზე. მართლა? ჯერ არ არის დაქირავებული. ვიხევი. და მოგებულს რა? დიდება და სახელი. ნიკა, ხედავ ნინო რასაც. რატო არ მეხმარები, ვერ უხდები. ნინო მაგარ ჯამზე არის. კონტენტი. ესი ხა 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 ხა. ოხერი ხარ ნიკა რა ოხერი ხარ ბიჭო. ხია ხია ხია. დებილები ხართ. ნუ უფრო იცოდე უკვე ხნეში ხვდება დავით რა ეს ჩემთან რინგზე ვერ. რო გაჩუმდი ბიჭო, მე უარს ვამბობ მაგაზე, აღარ სოფომ თქვა არაო. თეკო, რამდენს ლიკინებ? მე ყვავილებით მოვალ და გამარჯვებულს გადავწერ. თუ წაგებულს. ჭიქები არ გვაქვს ერთჯერადი? აქაც არის ერთჯერადი. მე პირდაპირ მითქარ რომ ყვავილები გიყვარს. ხა ხა! ეს ორი იმენა on fire არიან რა. მიდი მიდი გძე რა შენი. მოგიტან ბაჭ წყალს. არ ცალია. ეხავე. ე ვერა ხარ გოგო? ცეცხლი აშვება. ვერ. ვერა? ცოტა გავტროლეთ, მაგრამ ეს ჩვენი ბრალია. არა, არა, არაფერი არ გაგვიტროლე, ეს ნახშირს უნდა ცოტა კი, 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 ტემპერატურის ის უნდა. მაგრამ არა, ის უნდა. აი ეს ცოტა დაიწვა ისე. სანამ ცეცხლი, ა ყველა ამბობს. ხო, იცი რატო სულ დაგეწვება. მოიცი, არ დაიწובה, არა. მაშინ მე გეტყვი ხა არა, რა დაწვავს. რა. მე გეტყვი ხა მაგარ რაღაცას. ხო. მოიგონებს, სისულელეს იტყვი. შო ბაჩ 10 წუთი ეხა. ყველგან დავსხი. რა? შენ არავინ არ გეკითხება. მომიწია მარტო ხორცთან ყოფნა. სოკოები მზადაა. ბე გასინჯავ? ბას ბებო. მაინტერესებს, მაგრამ ჯერ შენ გასინჯე თუ მოგეწონება. რა და სოგოა. იევო, ჯერ ამას ხო არ გავასინჯოთ. ე ბაბუ რას ტყვი ამ ყველაფერზე? ბაბუ! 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 კომენტარი გამიკეთე შვილიშვილებზე. ნიკა და დაქა, ეს არის გადასა. შენ რომ გათხოვდები, პირველი სტუმარი იქნები ჩემთან. დავთიშოთ კამერა. არა, ჭიქა სად არის შენი რომ მოგეცო? დათოზე ერთი ორი სიტყვა გითხარი. დათოზე კი არა, ჯერ შენი ჭიქა მაჩვენე რომ დავლიოთ. სად არის? დათო ძალიან კარგი ბიჭია. ხო, შენი ჭიქა სად არის? მაგიდაზე. რა, კაი რა. იმიტომ რომ ბაჩოსთან მოსასიყვარულებლად გამოვედი და ყველანი დაგვადექით რა, ანუ აა, კარა. ეს მე რატომ იღებს? ანა რომელი ბავშვია იცით? ქორწილში კიტრით რა ლიმონადით რო არის მაგიდის ქვეშ. მაგიდის ქვეშ შეძვარი და ვსო. აი, გავაცოცხლეთ მოგონება. კამარი რომ ამიკეთია და შავი <laughs> ყლე ხარ ხარ. გაიგო ნეტა ვინმე? აი მამამ გაიგო. არ გითხრეს შენ დედამ რომ არ მოწონს კონტენტში ბევრს რო იგინებიო? შენ რამდენს ტლიკინებ ვაფშე? კამარი რატო არ გეკეთა ძალიან საინტერესო იყო. რა გაიხარა ამ საწყალმა? უკვე შეგრცხვა ამირან უკვე წასვლა გინდა. კაცმა არ იცის რა ჩანს ეხლა. რა ნუ გცხენია ამირან არ არტეხავს ვაფშე. ისე არ ცხელა რომ გაგიჟდეს. ხო და რატო? პესი რას აკეთებ? გადმომაქედან ეხა. ვაფშე არ ესმის და თუ შენ. აუ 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 აუ. ბრავო! კი. გავიგე. მე არა შეიძლება ეგ. ხო, მაგრამ ლაპარაკობ და არ ითვლი. მე თვითონ მე ახლოს ვიყავი და ახლოს გამოვიდი ხელში შეიძლება. დამიჩეკო, მაგრამ ეგრეა. უნდა დაჩეკო ეგრე, მაგრამ კაი, მიდი შენ. ვითხოვ დისტანცია. კაი, აი ესე ხელი გაწიე მერე. დისტანციას ვითხოვ. ეგ ძალიან ბევრია უკვე დიდი დისტანცია. აი ეგრე. წიო მალე. აი არა. ვამბობ. გეყოს კიდე. რა ჩერდი ეს? სატესტო ვლოგია. თურქეთის სატესტო ვლოგი. და უნდა ვნახოთ როგორ გამოდის, რა მინდა რომ გადავიღო. ხო. შენ არა? აა, ხო. ნუ ეს ვლოგი როგორი გამოვიდა? მე და დავითი ვართ ბენგერა მელიები. იასნა, მაფია მელიები. აბა რა. და გითხარით, ანუ ვლოგში რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ, რა შეიძლება უკეთესად ყოფილიყო, ან რა გინდათ რომ ნახოთ. რა გადავიღოთ კონტენტი? არა, კონტენტი მე ვლოგს ვიღებ. აა, ეგრე. ვლოგი არის რა, არ ვიცი. და ტიტელა რო არ რა პრობლემაა შენ ეზრი? არა, პირიქით კაცო. ცოტა წონა კი მოიმატა დავითმა, მაგრამ ფატ შეიმინგი არ შეიძლება. რა თქმა უნდა რომ არ შეიძლება. არაა პრობლემა ღიპი რომ აქ, მაგრამ მე არ მომწონს, მაგრამ არა უშავს. ქიტოს კითხეთ. მოსწონს. აი. მოსწონს. რა, ღიპი? ხო, წონა რომ მომიმატე მოსწონს. კითხე. რო არ გეწყინოს. არა, მართლა მოსწონს. არა, მართლა.